გამარჯობა, სახლში ვარ. რას აკეთებ? ჩემი ნაცნობი ცხოველთა თავშესაფარში მუშაობს და მთხოვა რომ ფლაიერები გამეგრა. ყოველი თეთრი დაგვეხმარება უწინაური ცხოველებისთვის სახლისა და საკვების შოვნაში. ისინი ახლა რთულ პერიოდს გადიან. ფული არასდროს აქვს. დაგეხმარებით, ცოტა ფული მაქვს. ერთი შეკვრა საჭმესთვისაც კი არ იქნება საკმარისი. მთელი ჯიბის ფული რაც კი მქონდა, უკვე დავხარჯე. არ უშავს. შემდეგ ჯერზე დაგვეხმარები. პირდები, რამეს მოვიფიქრებ და ფულის საშონელად გზას ვიპოვი. კარგი, უნდა წავიდე. მინდა გავაკრა უკვე. შეიძლება შენი სკუტერი ვითხოვო? რა თქმა უნდა, ასე უფრო სწრაფად მორჩები. ოღონდ არ გააფუჭო. ფრთხილად ვიქნები. მართლა. საწყალი ცხოველები, უნდა მოვიფიქრო როგორ ვიშოვო ფული თავშესაფრისთვის. გამარჯობა, მეს რა გაქვს? ძველი საკერავი მანქანა. ჩემი სახლის ცხენში ვიპოვე. საკერავი მანქანა? მუშაობს? მუშაობს, მაგრამ გამოყენება მე არ ვიცი. მე ვიცი. გინდა გასწავლო? კარგი. არა, მადლობა. სჯობს გავყიდო და ბევრი ფული ვიშოვო. შეგიძლია მე დამიტოვო? და შენ რა გინდა? ფული მინდა გამომიმუშაო ცხოველთა თავშესაფრისთვის დასახმარებლად. კიტის ფლაიერებში რომ წერია, ხო? ტანსაცმელს შევკერავ და გავყიდი. თელფულს თავშესაფარს მივცემ. კარგი, მაგრამ უბრალოდ ვერ გაჩუქებ. მანქანა ძველია, მაგრამ იგი მაინც ფული ღირს. ფული არ მაქვს, მაგრამ შემიძლია რაღაც შემოგთავაზო. და რა არის ეგ? ამ საკერავი მანქანით ტანსაცმელს შეგიკერავ, როგორცაც გინდა. კარგი შეთავაზება, თანახმავარ. შეგიძლია წაიღო. შენია. მადლობა. ძველია, მაგრამ თავის საქმეს გააკეთებს. მოიცა, საკერავი მასალები არ მაქვს. ლუნა. რა მოხდა? საკერავი მასალები არ გააქვს? კონკრეტულად რა გჭირდება? ტანსაცმლის შესაკერად ძაფი, ნემსი და ქსოვილი მჭირდება. ჩემი ნაცნობი ყიდის ეგეთ ნივთებს. შემიძლია მას ვთხოვო. ასე უბრალოდ მოგცემს? მას მომწონ ვარ, ამიტომ მომცემს. ყველაფერია, რაც გჭირდება. სხვადასხვა ფერის ძაფები, სხვადასხვა ზომის ნემსები, ძივებიც კი. ამ ყველაფრისგან რამდენიმე ტანსაცმლის შექმნა შეიძლება. მთელი ტანსაცმლის მაღაზიისთვის არ იქნება საკმარისი. პირველი ნაშოვნი ფულით უფრო მეტს ვიყიდი. თუ მასალები კიდევ დაგჭირდება, ვიცი სადაც შეიძლება მათი შოვნა. კარგი, მადლობა. გამარჯობა, ლუნა. ხო, ლუნას ბანანები აქვს ყურებში. გამარჯობა. ასაკეთებ? ცხოველთა თავშესაფრისთვის ფულის შესაგროვებლად ტანსაცმელს შევკერავ და გავყიდი. ვაუ, როგორც ვხედავ, საქმეს სერიოზულად უყურებ. კი, მხოლოდ მყიდვერის პონაღა დამრჩა. გინდა დაგეხმარო? ყავს რამდენიმე მეგობარი, რომლებსაც ერთი სხიდვა არ აწყენდათ. ინსტაგრამ გვერდის გაკეთება შეგიძლია? არ არის პრობლემა. ასევე ფლაიერების გაკვრაც შემიძლია ქუჩაში. შენ რეკლამას მიხედე. მე ტანსაცმელებს შევკერავ. კარგი. შევთანხმდი. წავალ და დავბეჭდავ. ერთად ამ ყველაფერს ბევრად სწრაფად გავუმკლავდებით. მზადა, რამდენიმე კიდე უნდა გავაგრა მეზობელ რაიონში. არა, ჩემი რეკლამები.
მოდის სახს ვეძებ. შეგიძლია მითხრა სად არის? 300 მეტრი პირდაპირ. შემდეგ მარჯვნივ შევუხვიეთ. მერე კი მარცხნივ. მადლობა და ხელში რა გიჭირავს? ჩემი მეგობარი ტანსაცმელს კერავს, რომ თავშესაფრისთვის ფული შეაგროვოს. თუ შენი მეგობარი ასეთი ნიჭიერია, შეგვიძლია ერთად ვიმუშაოთ. კარგად გადავუხდი. და თქვენ ვინ ხართ? ტანსაცმელი ჩემი ბიზნესია. თელ მსოფლიოში 10,000-ობით მაღაზია მაქვს. მაგარია, სახლში შევიდეთ და მის ნამუშევრებს გაჩვენებ. ახლა შეხვედრაზე უნდა წავიდე, მაგრამ ხვალ აუცილებლად მოვალ. ამელკას უნდა ვუთხრა. ამელკა, ძალიან კარგი ამბავი მაქვს. განცხადებები გამოაკარი? ეგენი დაივიწყე. უკეთესი რაღაც უნდა გითხრა. რა მოხდა? ქალაქში ვიღაც მილიონერი ჩამოვიდა. ის თავისი ბიზნესისთვის ხალხს ეძებს. მე მასთან შეხვედრა ჩავნიშნე. რა? ჩვენ სახლში? კი, თუ შენი ნამუშევრები მოეწონება, დიდ შეკვეთას გაგვიფორმებს და ბევრ ფულსაც გადაიხდის. არც კი ვიცი, ძალიან მოულოდნელია. ეს შესანიშნავია. ბევრ ფულს ვიშოვით. ეს ფული თავშესაფარს 100 წელი ეყოფა. ტანსაცმელიც გავამზადე უკვე. კიდე ნახო? კარგი, მიდი მაჩვენე. ახლა უცებ გავიხდი. აი, ნახე? ცუდი არ არის, მაგრამ ამით მაგარ დიზაინერზე შტაბ-შტედებას ვერ მოახდენ. რამე განსაკუთრებულს ამბობ? რაღაც, რაც მას ათქმევინებს. აქამდე მსგავსი რამ არასდროს მინახავს. კარგი, შემიძლია ლამაზი კაბის შეკერვა და შემდეგ დეკორაციის დამატება. კარგი იდეა. შესაძლოა მდიდარი კლიენტები დააინტერესოს. და ამ ტანსაცმელს რა უყო? ამ ტანსაცმელს ჩემი სკოლის ნაცნობებს მივყიდი. ასე თავშესაფრისთვის პირველ ფულს ვიშოვით. გამარჯობა. წვეულება ხვალა? კარგი, მოვალ. ლამაზად ჩავიცვა? კარგი, ლუნა, შენი დახმარება მჭირდება. რა მოხდა? თქვი რომ შეგიძლია საკერავი მასალების შოვნა. სწორია, ვიცი ადგილი, სადაც მასალების იაფად ყიდვა შეიძლება. შესანიშნავია. შეგიძლია მომიტანო. ეს. ვაუ, ადვილი არ იქნება. ეს იშვიათი რამაა. ამ ყველაფერზეა დამოკიდებული ცხოველთა თავშესაფრის მომავალი. კარგი, ვეცდები, მაგრამ სანაცვლოდ ჩემთვის რამე განსაკუთრებული უნდა გააკეთო. რასაც შემიკვეთავ, იმას შეგიკერავ. იცი? ხვალ კოსტუმების წვეულებაა და მე მეკობრის თემატიკის კოსტუმი მჭირდება. კარგი, გაგიკეთებ. მაშინ ახლავე წავალ მე მასალებზე. იმედი მაქვს, როცა დაუბრუნდები, ჩემთვის კოსტუმი უკვე მოფიქრებული გექნება. მე ვეცდები. რითი დავიწყო? კაბა დიზაინერისთვის თუ კოსტუმი ლუნასთვის? ამელკა, სახლში ვარ. კარგი, სამკერვალო მასალები მოგიტანე. მადლობა, აქ დადე. რას ხატავ? ჩემი მომავალი კოსტუმის დიზაინს? ეს კაბა პრეზენტაციისთვისაა. შენი კოსტუმის ნახატი აქდევს. მომწონს, მოუთმენლად ველი მის ჩაცმას. ჯერ კავას შევკერავ და შემდეგ შენს კოსტუმს დავიწყებ. კი, მაგრამ ამელკა, ეს კოსტუმი მე ხვალისთვის მჭირდება. პრეზენტაციას ხვალაა. ერთდროულად ორი ტანსაცმლის შეკერვა მე არ შემიძლია. ძალიან ვეცადე ამ მასალების შოვნას. მეგონა, მე კოსტუმს გამიკეთებდი. კარგი, რამეს მოვიფიქრებ. აბა, როგორ მიდის საქმეები? ცუდად, ლუნასთვის კოსტუმის და კაბის გასაკეთებლად დრო არ მაქვს. იქნებ დაგეხმარო? როგორ? სახლში საკერავი მანქანა მეც მაქვს. აქ მოვიტან და ერთად შევკეროთ. და შენ ჩუმად იყავი? სწრაფად მოიტანე. კარგი, უცებ მოვიტან. ტადამ! კარგი. ვაუ, ჩემს აზრი ახალია. ხო, ეგეთი ძველი არ არის. მოიცა, გამოყენება იცი? კი, ბებომ მასწავლა. მაშინ აი ეს შენი სამუშაო გეგმაა. ხვალისთვის უნდა შეკერო. კარგი, გავაკეთებ. გოგოებო, გაიყვიზეთ. რა ხდება? რომელი საათია? 10 საათია. მთელი ღამე კერავდით? კი, სამუშაო უნდა დაგვესრულებინა. არც კი მახსოვს, როგორ ჩამეძინა.
წელი მტკივა. მან გიდასთან არ უნდა ჩაგძინებოდათ. შენ ჩემი კოსტუმი დაასრულე? კი, აი ისიც. შესანიშნავი ნამუშევარია. შეიძლება საუკეთესო კოსტუმის პრიზიც კი მოვიგო. მე ძალიან ვეცადე. წავალ, გამოვიცვლი. კიტი, აბის შეკერვა დაასრულე? კი, ნახე. იმედია მილიონერს მოეწონება. რა თქმა უნდა მოეწონება. ხო, ნებისმიერ წუთს უნდა მოვიდეს. ყველაფერი უნდა მოვამზადოთ, გამოვიტანოთ ყველა ტანსაცმელი, რაც კი გვაქვს. ზუსტად, თორემ მიფიქრებს, რომ ვიღაც ბომჟები ვართ ერთი კაბით. არ მიყვარს, როცა მალოდინებენ. ამისთვის დრო არ მაქვს. შუა დღე მშვიდობისა, გევოდებოდით. არ გეტყობათ. შემოგძანდით. ჩაის ხომ არ მიირთმევთ? პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ძალიან დაკავებული ვარ. როგორც იტყვით, გამომყევით. ეს ჩემი მეგობარი ამილკაა. მის შესახებ უკვე გითხარი. შუა დღე მშვიდობისა. ანუ თქვენ ხართ ის დიზაინერი? თითქმის ყველაფერი, რასაც ხედავთ, მე შევკერე. თუ ნამუშევრები მომეწონება, ვიყიდი და ჩემს მაღაზიაში გავყიდი. შეგიძლიათ დაათვალიეროთ. ბანალურია, მოსაწყენია. ძველებურია, 100 ჯერ მაქვს ნანახი უკვე. როგორი პრეტენზიულია. მას საერთოდ არაფერი არ მოსწონს. ბანალურია. არა უშავს, მალე კაბას ნახავს და შოკში ჩავარდება. იმედია. აი, ისიც. ძველებურია. ვაუ. ეს ჩვენი კოლექციის მთავარი ნაწილია. ჩვენი საუკეთესო კაბა. ამელკა მთელი ღამე მუშაობდა და მე მას ვეხმარებოდი. ეს კაბა ძალიან მოსაწყენია. ალბათ ხუმრობთ, ხო? აქ ვერაფერი ვიპოვე ისეთი, რაც ჩემს მაღაზიაში გაყიდვის ღირსი იქნებოდა. მეგონა რომ მოგეწონებოდათ. ახლა უნდა წავიდე, საქმეები მაქვს. როგორი ვარ? კარგად ჩდება? არა? სტუმარი ვყავს. ხელს ნუ გვიშლი. კარგი, მოიცა. უბრალოდ ვიკითხე. რატომ მიყურებთ ასე? მაშინებთ. ეს ვისი ნამუშევარია? ჩემი, რა იყო? საოცარია. ეს არის ის, რაც მჭირდება ჩემი ეს მაღაზიისთვის. ხომ კარნავალის კოსტუმია, წვეულებისთვის. კი, ზუსტად ასეთი კოსტუმები იყიდება ჩემს მაღაზიაში. საკარნავალო კოსტუმების მაღაზია ლეო ელ ტორო. რატომ მაშინ ვიან მითხარით, რომ კარნავალის კოსტუმებს ყიდით? კარგი. არ თქვი? ალბათ თავიდან ამომივარდა. მოიცა, ჩემი კოსტუმი მჭირდება, არ მოგცემთ. შეგიძლიათ მეტი ასეთი კოსტუმები შეკეროთ? კი, რა თქმა უნდა. მაშინ გთავაზობთ კონტრაქტის გაფორმებას. 100 კოსტუმის შეძენის ხელშეკრულება. ფასი $1 მილიონი. ფულის ნაწილს მასალების შესაძენად დაუყოვნებლივ მიიღებთ. ამ ფულით თავშესაფარს დავეხმარებით და ჩვენთვისაც დაგვრჩება. არ ვიცი, კვირაში 100 კოსტუმი ბევრია. მას უნდა ეთქვა, რომ თანახმაა. მომავალ კვირას კოსტუმების წასაღებად მოვალ. ნუ გამიცრუებთ იმედებს. ვეცდებით. სერიოზულად ვამბობ, მეორე შანსს არ ვიძლევი. რა უხეშია? ვის ადარდებს? ახლა ჩვენ $1 მილიონი კონტრაქტი გვაქვს. ჩვენ დიდრები ვართ. კიტი. თითქმის დიდრები. ჯერ ბევრი ტანსაცმლის შეკერვა გვჭირდება, მაგრამ შემდეგ აუცილებლად დიდრები ვიქნებით. კიტი, გაიღვიძე, ეს ფული თავშესაფრისთვისაა. იცი, მაგრამ მთელ ფულს თავშესაფარს ხომ არ მივცემთ? მივცემთ. რა? ალბათ ხუმრობ, ხო? ფული უფრო მეტად სჭირდებათ. მოიცა, რათ უნდათ $1 მილიონი? გინდა რომ სუფთა ოქროსგან დამზადებული საჭმელი ჭამონ ხოლმე? ახალი ადგილის ყიდვის და რემონტის გაკეთება იქნება შესაძლებელი. ზუსტად. გავიგე რომ თავშესაფარს დაზიანებული სახურავები აქვს. კარგი, ახალ საქმეს შეუდგეთ. ტანსაცმლის მთელი გროვა გვაქვს შესაკერი. შემიძლია დაგეხმაროთ? მეტი მასალა გვჭირდება. მოგიტანთ. მე დიზაინს დავხატავ. საკერავი მანქანები მოვამზადე. კარგი. ლუნა, სასწაფოდ მეტი მასალა გვჭირდება. აი ახალი მასალები. კერვა გავაგზელოთ.
ეს ბოლო იყო. კარგი. არ მჯერა რომ შევძელით. ძალიან დავიღალე. ახლა ის გადაგშა მოსაფიქრებელი, სად დავმალოთ ეს კოსტუმები. კარგი. მოდით კიბიშფოს შევინახოთ. იქ ხელს არავინ შეუშლის. კარგი იდეაა. თანახმავარ. წავიღოთ. კარი დახურე. არ იხურება. მიდი, შეტენე ეგ ჩანთა. მორჩა. აბა, სად ხართ? მიდი, სიმართლე თუ მოქმედება ვითამაშოთ. ლუნა, ჯერ შენ. სიმართლე. ოდესმე აუზში ჩაგიფსია? არა. ნამდვილად? ხო, შეუძლებელია. ნამდვილად? არა, კარგი ამელია. სიმართლე თუ მოქმედება? სიმართლე. კარგი. რომელი მულტფილმის პერსონაჟი იქნებოდი? არ ვიცი. ალბათ რომელიმე სუპერგმირი. ახლა მე. მე უბრალოდ სუპერგმირები არ მინახავს. სიმართლე თუ მოქმედება? სიმართლე. რომელია შენი საყვარელი დღესასწაული? ახალი წელი. რატო? რადგან თოვლის ბაბუა საჩუქრებს მჩუქნის. ამიტომ მგონია რომ ახალი წელია. ოდესმე გითქვამს მშობლებისთვის რომ საშინაო დავალება შეასრულე, სანამ მის დაწერას დაიწყებდი? რა თქმა უნდა. გონი ყველა აკეთებს მაგას. კარგი, კიტი, შენი ჯერია. კიტი, ნუ გძინავს. უბრალოდ ჩავფიქრდი. რაზე? ფიქრობ, იქნებ ფულის ნაწილი დავიტოვოთ? უკვე გადავწყვიტეთ, რომ ფულს თავშესაფარს მივცემ. ვეთანხმები ამელგას. ეს კარგი საქციელია. კარგი, მაგრამ რომ დაგეტოვებინათ, რას იყიდით? მალდივებზე წასასვლელად ბილეთებს ვიყიდდი. მე კი ფულს თავშესაფარს მივცემდი. ამელკა, მოსაწყენი ხარ. ვიცი, რასაც გულისხმობ, ფულის დატოვება გინდა. ხო, სულ ცოტათი. ეს საქმე თავშესაფრის გულისთვის დავიწყეთ. ეს იყო მთავარი მიზანი. როგორც იტყვი, ჩაის და რამე გემრიელობებს ავამზადებ. გემრიელობებს მე არ შევჭამ. დიეტაზე ვარ. კიტის არ ვენდობი. კარგი რა, არ მგონია რომ ფული მოიპაროს. შეიძლება რამე ხრიკი მოიფიქროს. აი გემრიელობებიც. მე ხომ დიეტაზე ვარ. რა სუნია? დამთრის სუნია. ალბათ დარიჩინის ფუნთუშები დაიწვა. არა, ცომის სუნი არ არის. ძლიერი სუნია. ხანძარი, იქ ხომ ჩვენი დასაცმელია. მილიონის საქონელი. საქონელი უნდა ვედავარჩინოთ. სახლიც უნდა ვედავარჩინოთ. კიტი, წყალი მოიტანე. აი წყალი. კიდევ. მეტი. მოიცა, ასე ხვალამდე ვერ ჩავაქრობ. ცეცხლი იმაზე სწრაფად ცელდება, ვიდრე მე წყლის მოსატანად გავდივარ. ხო, ჩვენ სახლში ცეცხლმაქრი გვაქვს. ვიპოვე. ლუნა, გაიწიე. გამოვიდა, ცეცხლი ჩავაქრეთ. იმედია ტანსაცმელი რიგზეა. ამის გასარკვევად, მხოლოდ ერთი გზა არსებობს. ეს ყველაფერია, რაც ჩვენი ტანსაცმლისგან დარჩა? როგორ და რას შეტყვით? იმდენი ტანსაცმელი შევკერეთ. კარგი, მილიონერი წუთი-წუთზე მოვა. რა ვუთხრათ? როგორც არის, ხანძარი გაჩნდა და ყველაფერი დაიწვა. იქნებ გაგვიგოს და მეორე შანსი მოგცეს და კიდევ ერთი კვირა ვკეროთ? არავითარ შემთხვევაში. აი, ისიც. იქნებ არ გავუღოთ? დამავალს აზრი არ აქვს. გამარჯობა, მოგბრძანდით. გელოდებოდით.
გზაზე კვამლი დავინახე. რამე ხომ არ მოხდა? პატარა ხანძარი იყო, მაგრამ ახლა ყველაფერი ჩაქრა. ძალიან მწუხვარ. იმედია არაფერი დაზიანებულა, ხო? სინამდვილეში რაღაც დაზიანდა. კარგი, დიდად არ მაინტერესებს. თავაზიანობის გამო ვიკითხე. ხო, რა საყვარელია? ფიქრობს, რადგან მილიონერია, შეუძლია ის თქვას რაც უნდა. მაშინაც კი თუ ასეთი დიდარი ხარ, არ არის საჭირო რომ უხეში იყო. კოლექციის წასაღებად მოვედი. სად არის? იცით, საქმე რაშია და ამ ჩანთაში 1 მილიონი დოლარია. თუ გინდათ, მაშინ კოსტუმები მაჩვენეთ. კოსტუმები ისინი აი ისინიც. ეს რა არის? ესენი კოსტუმებია, უფრო სწორად რაც მაგათგან დარჩა. ხუმრობების ხასიათზე არ ვარ. სად არის ჩემი კოსტუმები? ისინი იმავე ცეცხლში დაიწვენ, რომელიც თქვენ დაინახეთ. ვეცადეთ მათი გადარჩენა, მაგრამ არაფერი გამოვიდა. თუ კიდევ ერთ კვირასაც მოგცემთ, ახლებს გავაკეთებთ. უკვე ვთქვი, რომ მეორე შანსი არ ვიძლევი. ეს ხო მილიონი დოლარის ხელშეკრულებაა. თქვენი დავალება ვერ შეასრულეთ. ხელშეკრულება შეწყვეტილია. ნახვამდის, კიდევ მოდით. არა, აქ საქმე აღარ მაქვს. ნუ ხედავ, თავშესაფრისთვის ფულის შოვნის სხვა გზას ვიპოვით. ვერ გავიგე, ხანძარი რატომ გაჩნდა? იქნებ მოკლე ჩართვა იყო? მანდ გაყვანილობა არ არის. მაშინ არ ვიცი, ალბათ უბრალოდ ცეცხლი წაეკიდა. ეგრე არ ხდება. ვერაფერს ვიზამთ. უნდა შევეგუოთ. სიმართლე უნდა გავიგო. დამეხმარებით? არა, მე წავედი. არ მინდა გავიხსენო ის მილიონი დოლარი, რომელიც ხანძრის გამო დავკარგეთ. ლუნა, და შენ? მეც მოინტერესებს, რატომ გაჩნდა ხანძარი. დაგეხმარები. შიგნით დამწვარი დასასმის კვალი უნდა იყოს, მაგრამ არ არის. კარგი. და იმ ნაჭერზე რა სიტყვი? ცეცხლს რომ გადაურჩა. ის არ გავს იმ ნაჭერს, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ. მაშინ ეს რა ნაჭერია? როგორ მოხდა იქ? წამკიდებელი, სავარაუდოდ რაღაცას გამოედო და ტანსასმის ნაწილი გაეხა. ცეცხლის წამკიდებელი? ალბათ ხუმრობ. თვითონ შეხედე, რისი სუნია ეს? რისი და? ბენზინი, ზუსტად, ბენზინი კარგად იწვის. ამბობ, რომ სახლში ვიღაც შემოიწვა და ტანსასმელს ცეცხლი წაუკიდა? რატომ? არ ვიცი, მაგრამ მალე გავიგებთ. მოიცა, შეხედე ამ ღილს, ძალიან ძვირიანი ჩანს. შესაძლოა ის ცეცხლის წამკიდებას ეკუთვნის. ხოლოდ ნამდვილი მდიდრები ატარებენ ასეთ ღირიან ტანსასმელს. მე ვიტყოდი მილიონერები და არწმუნებული ვარ. მილიონერებიო ამბობ? გონი ვიცი, ვინც გააჩინა ეს ხანძარი. მოიცადე. ანუ, გინდა თქვა, რომ მილიონერმა კიდაღ ჩვენი სახლი დაწვა? დიახ, და ახლა ის მიდის ჩვენი შეკერივით ტანსაცმლით. რა? მისი მანქანა ჯერ კიდევ აქაა, ეზოში. ფულის გადახდის გარეშე წასვლის უფლება არ უნდა მივცეთ. შენთან ერთად ვარ. სულელი გოგოები, ვერც კი მიხვდნენ, რომ მათი ყველა კოსტუმი მე მაქვს. ზღოლო, წავედით. დაყრუდი? გეუბნები, წავედით მეთქი. მოიცა, არსად არ წავალთ. მხოლოდ ციხეში თუ წახვალ. აქ რასაკეთებთ? ეს ჩემი მანქანაა. კარგი. ანუ დანაშაულის დასაფარად ცეცხლი გააჩინე? გეგონო ჩვენ ვიფიქრებდით, რომ ყველა ტანსაცმელი დაიწვა და შენ მოიპარავდი? ვერ ხვდები, რაზე საუბრობთ? ეს შენი მანქანის საბარგულში ვიპოვეთ. ამ კოსტუმებს ყველგან ვისნობ. ისინი ჩვენ შევკერეთ. ჩემი მანქანის ჩხრეკის უფლება არ გაქვთ. პოლიციას გამოვიძახებ. ქურდობისთვის დაკავებული ხარ და ახლა ჩვენთან ერთად წამოხვალ. იოცნებეთ, არსას წასვლას არ ვაპირებ. აქ დავრჩები. თქვენ ვერ დამაპატიმრებთ. პოლიციელები არც კი ხართ. ამას მოქალაქის მიერ დაპატიმრება ჰქვია. დიახ, პოლიციას გადაგცემთ, როგორც კი მოვლენ. არ გაქვთ არანაირი მტკიცებულება, რომ დამნაშავე ვარ. ისინი მე გამომიშვებენ. გვაქვს, ესენი შენი კონტრაქტებია. ეს კლასიფიცირებული ინფორმაციაა. მისი წაკითხვა არ შეიძლება. ვა, მან, ვინც კინაღამ ჩვენი სახლი დაწვა. კარგი, ყველას დაურეკეთ, ვისთანაც კონტრაქტი ჰქონდა. გვითხრეს, რომ მათი ტანსაცმელი დაიწვა და ფული არავის მიუღია.
და ეს ტანსაცმელი შემდეგ შენ მაღაზიაში ხვდება. საიტზე შევამოწმე. შენ იდი მოპარულ ტანსაცმელს. მომისმინეთ, მოდით მე თქვენ გადაგიხდით და ყველაფერი დაივიწყეთ. არა, ასე ადვილად ვერ გადაირჩენ თავს. დიახ, და ფული აღარ გაქვს. გამაცინეთ, მილიონერი ვარ, ბევრი ფული მაქვს. ხო. მართლა, მე იმაზე მეტი ფული მაქვს, ვიდრე წარმოგიდგენიათ. ეგ ყველაფერი წარსულს ჩაბარდა. პოლიციამ ყველა შენი მილიონი ჩამოგართვა. როგორ? შეუძლებელია. თელ შენს ფულს უსახკარო თავშესაფრებს აძლევენ. შენს მანქანასაც კი თავშესაფარს აძლევენ. მოიცა, გინდათ მითხრათ რომ უსახკარო არსებების ხროვა ჩემი მანქანით იulis? და ისინი შენს მაღაზიაში იცხოვრებენ. ახლა ეგ ახალი ცხოველთა თავშესაფარი იქნება. ამას არასდროს არ გაპატიებთ. აი, პოლიციაც მოვიდა. ციხეში წასვლის დროა. მე ახალ მილიონებს გამოვიმუშავებ და ციხიდან გამოვალ. აჰა, წარმატებები. ყოჩა ღამელგა, შენს გარეშე ვერასდროს დავიჭერდით. კარგი. ადრე თუ გვიან გამოიჭერდნენ. თავარია რომ თავშესაფრისთვის ფული შევ და მაინც შევძელით. კი, ახლა ცხოველებს ყოველთვის ექნებათ ნორმალური საკვები. მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არქი. დააჭირეთ ზარისგილოქს რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ნახვამდის ყველას!